სამართალ დამცავებმა ზუგდიდის რაიონის სოფელ ცაიშის ინციდენტში მონაწილე პირები ბაკურ მალიშავა და გია გუგუჩია დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულებს პრობლემას როზა წაბელიას შეურაცხყოფა მიაყენეს ადგილობრივმა სასამართლომ 15 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტრომ სამსახურიდან გაათავისუფლა ზუგდიდის სამხარეო მთავარი სამმართველოს საუბნო განყოფილების უფროსი გელენა რუაშვილი, რომელიც როზა წაბელიას ფიზიკურ ძალადობის ფაქტს შეესწრო და ამაზე რეაგირება არ მოახდინა. 2012 წლის 24 ივლისს შინაგან საქმეთა სამინისტროს ზუგდიდის სამხარეო მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა დააკავეს სოფელ ცაიში მცხოვრები ბაკური მალიშავა და გია გუგუჩია. დაკავებულთა მხრიდან ადგილი ჰქონდა მოქალაქე როზა წაბელიას მიმართ შეურაცხყოფელ ქმედებას. სასამართლომ შეუფარდა ადმინისტრაციული პატიმრობა 15 დღის ვადით. ხოლო თავის მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება და თანამდებობიდან გაათავისუფლა ზუგდიდის სამხარეო მთავარი სამმართველოს საუბნო განყოფილების უფროსი გელენა რუაშვილი, რომელიც შეესწრო აღნიშნულ ფაქტს, არ გაითვალისწინა რა მასზე კანონით დაკისრებული მოვალეობები და თავიდან არ აიწილა აღნიშნული ინციდენტი.